გასული წლის ოქტომბერში ბათუმში თბილისი მედიკის შვილობილი ბრენდი ბათუმი მედიკი გაიხსნა. კომპანია ყველა სამედიცინო პროდუქციის ყველაზე დიდი იმპორტიორია რეგიონში, რომელიც ამბულატორიებსა და ჰოსპიტლებს ამარაგებს. ფილიალში ყველა სამედიცინო ნივთია წარმოდგენილი როგორც კლინიკებისთვის, ისე მოქალაქეებისთვის. Სამედიცინო აპარატურა, ავეჯი, ლაბორატორიული, მაღალტექნოლოგიური სადიაგნოსტიკო და ქირურგიული პროდუქცია, სახარჯი მასალები და პაციენტის მოვლის საშუალებები. Ამ სერვისებს ნებისმიერ მოქალაქეს ბათუმი მედიკი უკვე სამი თვეა სთავაზობს. Თბილისი მედიკის შვილობილი ბრენდი რეგიონში წარმოდგენილ კლინიკებს მომსახურებისა და სამედიცინო სერვისების მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფაში უწყობს ხელს. ბათუმი მედიკი ეს არის სივრცე, სადაც ჩვენს მოხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა შეეძინონ ყველა სამედიცინო ნივთი ერთ სივრცეში. Ასევე ჩვენი მიზანია ჩვენ სამედიცინო სექტორს შეუქმნათ მაქსიმალური კომფორტი დროული მიწოდების სერვისით და საინჟინრო მომსახურებითაც. ასევე მინდა დავამატო, გარდა სამედიცინო სექტორისა, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, მცირე მეწარმეებთან და ტურიზმის სექტორთან, შოურუმში წარმოდგენილი მრავალფეროვანი პროდუქციის არჩევანით. და ბოლოს ჩვენი მთავარი მისია ჩვენი მომხმარებლების ჯანმრთელობაზე ზრუნვა. რეგიონში არსებული ყველაზე დიდი იმპორტიორი კომპანია აქტიურად ემსახურება საცალო მიმართულების მომხმარებლებსაც, ადამიანებს, რომელთაც პროდუქცია, სამედიცინო აპარატის მონტაჟი ან ტექნიკური მხარდაჭერა სახლის პირობებში სჭირდებათ. სწორედ ამიტომ ბათუმი მედიკმა მოქალაქე და განსაკუთრებული ნდობაც მალევე მოიპოვა. აქ მომხმარებელს ერთ სივრცეში შეუძლია შეიძინოს ორთოპედიული პროდუქცია, ფიქსატორები, ეტლები, წნევისა და ჰემოგლობინის საზომი აპარატები, გლუკომეტრები. განსაკუთრებით გაზრდილია მოთხოვნა პანდემიასთან დაკავშირებით ჟანგბადის სასუნთქა აპარატებზე, როგორიცაა ჟანგბადის კონცენტრატორი, პულსოქსიმეტრი, ჟანგბადის ბალიშები და ამ მიმართულებითაც ფართო არჩევანი გვაქვს. ბათუმი მედიკის მიზანია გაუმარტივოს ადამიანებს ჯანმრთელობაზე ზრუნვა. კომპანია მომხმარებლებს ყველა სამედიცინო ნივთსა და დახვეწილ სერვისებს ერთ სივრცეში სთავაზობს. მეტი კომფორტისთვის შეძლებთ ისარგებლოთ საინჟინრო მომსახურებით, განვადებით, ონლაინ შეძენითა და ადგილზე მიტანის სერვისით. ბათუმი მედიკისგან უკვე რამდენჯერმე შევიძინე პროდუქცია, არის ძალიან მოსახერხებელი, ყველაზე კომფორტულია ის ფაქტი, რომ აქვთ ადგილზე მიტანის სერვისი და რაც მთავარია, შემიძლია განვადებით შეძენა, რაც უფრო კომფორტულს ხდის მომსახურებას. კომპანიის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ბათუმი მედიკის წარმატებული პოზიციონირება სწორედ მომხმარებელზე ორიენტირებული პოლიტიკითაა განპირობებული. ასევე რეგიონზე მაქსიმალურად მორგებული ინდივიდუალური მიდგომით, ასორტიმენტის მრავალფეროვნებით, ოპერატიულობითა და ხარისხით. ბათუმი მედიკი მსოფლიოს წამყვანი ბრენდების სამედიცინო პროდუქციის დისტრიბუტორია საქართველოში. დაინტერესებული პირები ბაგრატიონის 196 თ ნომერში უნდა მიხვიდეთ. ბათუმი მედიკი, ლიდერი სამედიცინო კომპანია აჭარაში. ამ დროისთვის სულ ეს იყო მაცნიამით დასრულებულია პირდაპირ ეთერში 16 საათსა და 30 წუთზე დაგიბრუნდებით. მანამდე კი თვალიადევნეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდს tv25.lg. მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს დროებით.